მეთამეცე იქით წამოდი. ის ზამთრის ფეხსაცმელზე უნდა გითხრათ. თქვენი საყვარელი ფეხსაცმელი რომელია ზამთარში? კედი. ვა, მათი კი უფრო მარტინში. მარტინს. მაღალყელიანი ჩექმა. ალბათ შუზი. შუზი. ხო. მოგება რაღაც რა გითხრათ შეიძლება? თქვენი საყვარელი ზამთრის ფეხსაცმელი რომელია? ანუ როგორია ჩვენი პრიორიტეტი ვიყოთ თბილად და კომფორტულად თუ ამინდის მიუხედავად გვეცვას ლამაზად, მოხდენილად და მოკლედ ჩვენი სტილი შევინარჩუნოთ. ეს ყველაფერი ერთად რამდენად შესაძლებელია, ესეც ალბათ საინტერესოა და იმედი მაქვს, სწორედ ესეთი უნიკალური კომბინაციის პოვნის საშუალება მომეცემა კედოს ახალ კოლექციაში. ზამთრის ფეხსაცმელი ზოგადად, როგორი შეიძლება იყოს, მოდი ვისაუბროთ, შეიძლება იყოს მაღალყელიანი, შეიძლება იყოს ყოჭის სიმაღლის ყელის მქონე, ანუ შუზი ეგრეთ წოდებული და შესაძლებელია იყოს ასევე ოდნავ სქელძირიანი ლოფერი, რომელიც ასევე ზამთარში ინარჩუნებს სითბოს და შეიძლება ითქვას, რომ კომფორტული გამოსავალია. ფეხსაცმელების შერჩევისას მნიშვნელოვანია აუცილებლად გავითვალისწინოთ ის თუ სად ვიმყოფებით მთელი დღის განმავლობაში. ანუ საოფისე სივრცისთვის გვინდა, გარე სივრცისთვის გვინდა, გადაადგილება ფეხით გვიწევს, თუ მანქანით გვიწევს. მე პირადად საჭესთანაც გარკვეული ტიპის ფეხსაცმელს ვერ ხმარობ ხოლმე. ამიტომ ძალიან მიხარია ახალი კოლექციის მიმოხილვისას იმის ნახვა, რომ ყველანაირი ტიპის, ყველანაირი სიმაღლის და სიგანის ყელის მქონე ფეხსაცმელი შეიძლება აქ ვნახოთ. ყველაფერი მინდა თქვენთან ერთად დავათვალიერო. პირველი, ესეთი ლაკის ფაქტურის შუზი დევს, ნადლამაზი ცხვირი აქვს, ისეთი ზომიერი ქუსლი აქვს, რაღაც ბურგუნდისფერი, ყავისფერი, რაც ფიცალს ძალიან აქტუალურია. იგივე ფერის ეს მოდელი მომეწონა, სხვათა შორის, ნახეთ როგორი ცხვირი აქვს. განსაკუთრებით თუ ხდება ეგვიპტური ტერფის მქონე ქალბატონებს. გახსოვთ ალბათ ჩემი ძველი ვიდეო ამასთან დაკავშირებით. მოდით ახლა ვისაუბრებ აი ამ ჯადოსნურ ჩაჭრაზე, რომელზეც ადრეც არაერთხელ გაგვიმახვილებია ყურადღება. პაწაწინა დეტალი, რომელიც ფეხის დაგრძელებას ემსახურება და განსაკუთრებით ეფექტურია კოჭზე სიმაღლის ყელი როცა გვაქვს. რამდენად შეიძლება ის იცით დავიწყეთ დღევანდელი ვიდეო, ჩვენი ფეხსაცმელი იყოს თან კომფორტული, თან თბილი და თან ლამაზიც, ხო? ყველაფერი შეიძლება, მით უმეტეს მიმდინარე ტრენდების ფარგლებში ამ დანიშნულებით ეფექტური არის ეგრეთ წოდებული ვესტერნული ფეხსაცმელის, ანუ კაზაჩოკების გამოყენება, ხო, რომელთაც წვრილი ცხვირი აქვს და ეს ფეხს უფრო ესეთ ნაზ და ხვეწილ შეხედულებას აძლევს და მეორე მხრივ აქვს უხეში ქუსლი, რაც კომფორტის და სითბოს შენარჩუნების წინაპირობაა. იქნება ეს დაბალძირიანი ფეხსაცმელი, თუ მაღალძირიანი ფეხსაცმელი, როდესაც ლანჩა აქვს ოდნავ შემაღლებული, ეს ნიშნავს, რომ ფეხი თბილად შეგვინარჩუნდება. თუ კი მოგწონს ესეთი თხელძირიანი დახვეწილი ფორმის ლოფერები, რომელიც წელს განსაკუთრებით იბრუნებს აქტუალობას, შეგვიძლია თამამად გამოვიყენოთ წინდაც, გამოვიყენოთ წინდის ქვეშ წელწინდა და გვექნება სითბოს შენარჩუნებაც, ტრენდული სტილიც და ჩემი გადმოსახედიდან საკმაოდ ლამაზი ვიზუალიც.